რუსთავის იუსტიციის სახლს ჩინელი ჟურნალისტები ეწვივნენ. მედიის წარმომადგენლებისთვის სპეციალური ტური მოეწყო, რომლის საშუალებითაც სტუმრები სახლის კონცეფციას და მუშაობის სპეციფიკას გაეცნენ. მათ დაეთვალიერეს თვითმომსახურების სწრაფი და ხანგრძლივი მომსახურების სივრცეები, ასევე სერვის ცენტრი. ჩინელი ჟურნალისტები საქართველოში ჩინეთის საელჩოს მოწვევით უკვე რამდენიმე დღეა იმყოფებიან და ისინი ქვეყანაში გატარებულ რეფორმებს და მიმდინარე პროექტებს ეცნობიან. დელეგაციაში ყველა ჩინური წამყვანი მედია საშუალების წარმომადგენელია შესული. უკვე მეექვსე დღეა საქართველოში ვიმყოფებით. გავიცანით თქვენს ქვეყანაში მიმდინარე და განხორციელებულ რეფორმებს. ჩვენზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა იუსტიციის სახლმა. ჩინეთში ასეთი დაწესებულება არ არსებობს. ჩინეთში დაბრუნების შემდეგ საზოგადოებას მაქსიმალურ ინფორმაციას მივაწვით თქვენს ქვეყანაში გატარებულ რეფორმებზე. მინდა აღნიშნო, რომ თითოეული დღე ძალიან საინტერესო იყო. ვიმედოვნებთ, რომ მომავალშიც გვექნება საშუალება საქართველოში დაბრუნდეთ. რომლებს საშუალება ჰქონდათ, რომ დეტალურად გაცნობოდნენ რუსთავის იუსტიციის სახლის მომსახურების პრინციპს, აქტიური დაინტერესება გამოხატეს იუსტიციის სახლში სხვადასხვა სერვისებით, მათ შორის ეს არის სამოქალაქო რეესტრი, საჯარო რეესტრი და მათთან საუბრებიდან გამომდინარე ჩანს, რომ ისინი საკუთარ ქვეყანაშიც აქტიურად გაუწევენ, ასე ვთქვათ, ინფორმირებას მოქალაქეების აღნიშნული ინოვაციის შესახებ.